მე მინდა წარმოვადგინო ეს პიროვნება ვაკლავ ჩერქეზიშვილი, მისი ცნობილი ნაშრომი და მისი კავშირი თანამედროვე მოაზრებასთან. ეს არის ბიურე ბუბჩინი, სოციალური ქალაქის ეკოლოგიასთან დაკავშირებული. აქაც ყველას მოგწერებს გამოქვეყნა ვაკლავ ჩერქეზიშვილის სიჟინი Pages from Sociology History, ესე მახსოვს ესე კურსები სოციალიზმის ისტორიიდან. ისტორიიდან და ძირითადი თეზისები ამ ნაშრომისა თეზა იყო მარქსიზმი, ლენინიზმის, მარქსიზმი, ენგელსისა და მარქსის კრიტიკა. ფუნდამენტური კრიტიკა და იმდენად დიდი გამოხმაურება ჰქონდა მაშინ, მას ამ ნაშრომს უმეტეს 18 ეგაზე იყო თარგმნილი. და ერთად შეიძლება რომ ითქვას, რომ ანარქიზმის კლასიკად ითვლება სამწუხაროდ ჩერქეზიშვილზე, რაც არ უნდა ეძებოთ საქართველოში ინტერნეტ სივრცეში, ვერაფერს ვერ მიაგოთ, მხოლოდ მისი რუსული მოდიფიცირებული გვარია. აბოლუტურს უკვე თვითონ ანარქისტები და სოციალ-ანარქისტები და ძალიან დიდ ყურადღებას იმსახურებს ეს მოაზროვნეთ და იგი ხშირად ხდება უკვე რეფერირებადა ციტირების ობიექტი. აი ახლა მთელი როდესაც ამ თემაზე მუშაობდი იურეი ბუბჩინი თითქმის მის პოზიციებს ეყრდნობა, განსაკუთრებით ეს არის ფედერალიზმის საკითხებში და ფედერალიზმის საკითხებში და ქალაქის სტრუქტურის ექსპლიკაციისათვის, ურბანისტური ნაგებისათვის. ახლა რა შეიძლება საინტერესო საცასი ჯერ მცირედნაირად ჩამოვაყალიბებთ ვაკლავ ჩერქეზიშვილის პოზიციებს. ჩვენ ვიცით, რომ ის კრაპოტკინთან, ბაკუნინთან ერთად ერთ-ერთი ყველაზე დიდი მნიშვნელოვანი ფიგურა იყო, მაგრამ ანარქიზმი ამ შემთხვევაში საინტერესო პოზიცია აქვს თავად ჩერქეზიშვილს განვითარებული. ეს არის მეთოდოლოგიური ანარქიზმი. ეს არავითარ შემთხვევაში არ ნიშნავს უწესრიგობისათვის გზის მიცემას. ანარქიზმი მეთოდოლოგიურად ნიშნავს სამოქალაქო სივრცეში პიროვნების თავისუფლებაზე დაცვას, მისი ემანციპაციის განთავისუფლების თვალსაზრისით. ესე იგი, აქედან გამომდინარე სოციალური ეს მეთოდოლოგიური ანარქიზმის პოზიციები და გამომდინარე ვაკლავ ჩერქეზიშვილი აკრიტიკებს მარქსა და ენგელსს და პირველი მისი კრიტიკა არის, ვთქვათ, ქალაქის, არამარტო ქალაქის, მთლიანად სოციალური ცხოვრების ანალიზი, განსაკუთრებით. ეს არის ინგლისური საზოგადოების ანალიზი, აქვს მას განხორციელებული და მიუთითებს, რომ ფაქტობრივად რამდენად არ შედგა მარქსის იდეა, რადგანაც მარქსის ძირითადი თეზისი საზოგადოების კაპიტალიზაციის კვალდაკვალ და უფრო მეტად მტაცებლური გახდებოდა კაპიტალი და უფრო მეტ გაპროლეტარებას გამოიწვევდა საზოგადოებისას, ფაქტობრივად ეს იდეალი არ არის. მე აქ მონაცემები მაქვს, თუ დაგაინტერესებთ ამისი საკითხი შემიძლია. ფაქტობრივად ის აჩვენებს ვაკლავ ჩერქეზიშვილი, რომ რამდენად იცვლება ინგლისის საზოგადოებრივი კლასი იმდროინდელი მონაცემებით და რამდენად ხდება უკვე გადანაწილება არსებული კაპიტალისა იმდროინდელ საზოგადოებაში. ეს ერთი მომენტი. მეორე მომენტი, ვაკლავ ჩერქეზიშვილი პრუდონის კვალდაკვალ მის პოზიციებს იკავებს როგორც სოციალური ანარქისტი და ფიქრობს, რომ ფაქტობრივად არც ზედმეტი ღირებულების თეორია, რომელსაც მარქს პლაგიატებს ავრალებს ამ შემთხვევაში, არც ეს ზედმეტი ღირებულების თეორია შედგა, რადგანაც ზედმეტი ღირებულების თეორია, რომელიც გულისხმობდა კაპიტალის აკუმულაციას, დაუზოგავ აკუმულაციას ერთ ცენტრში და მის გადანაწილებას, ფაქტობრივად ეს იდეალიც და ეს პრინციპიც იმყოფება და ინგლისურ საზოგადოებაში თანდათანობით აჩვენებდა ვაკლავ ჩერქეზიშვილი, თუ როგორ წარმოიშვება საშუალო კლასი, საშუალო სიდიდრის ადამიანები. ის ასე უწოდებს მას და შემდეგში აქედან გამომდინარეობს ვაკლავ ჩერქეზიშვილის საზოგადოების პრუდონისეული იდეალი, რომ საზოგადოება მიდის იმ ხარისაკენ, რომ უნდა მოხდეს საზოგადოების დაშლა და ესე იგი კაპიტალის გადანაწილება მცირე საწარმოებში. აქედან მთავარი თეზისი ის არის, რომ რაც შეიძლება უნდა დაინგრეს ხელისუფლების პარაზიტული წარმონაქმნი, რომელიც
ძირითადი იდეები ანარქისტების ეს არის, რომ ხელისუფლება უნდა დაქრეს და ეს ვისი ინდივიდუალიზაციის დონეზე უნდა ჩავიდეს, რაც შეიძლება პატარა უჯრედებში. ფაქტობრივად, აქედან გამომდინარეობს ჩერქეზიშვილის ოქვათ ფედერალიზმის იდეა და ის ერთ-ერთი დამფუძნებელია საქართველოს ფედერალისტური პარტიის, ჩვენ ვიცით, ვიცით ფედერალიზმის იდეას და საზოგადოების მოწყობის ფედერალისტური გაგებას. ფედერალისტური გაგებას. და ერთი მომენტი მინდა კიდევ მიუთითო და ამის შემდეგში იურელ ბუქჩინის ანალოგიით მინდა ვილაპარაკო, იმიტომ რომ ბუქჩინიც ფაქტობრივად ამ კონტექსტებზე აკეთებს აქცენტს. ვარლამ ჩერქეზიშვილმა ალბათ ამას ვიდრე ფრანგი მოაზროვნეების დააკეთა მიუთითა მარქსისტული ენგელსური, ასეთი არის ისი დეფინიცია, მარქსისტული ენგელსური ფილოსოფიის, პოლიტიკური ფილოსოფიის ავტორიტარულ ტენდენციებზე და მისი გადაგვარებაზე ავტორიტარულ, ესე იგი არათუ ავტორიტარულ, ტოტალიტარულ წარმართად პირდაპირ ციტირებს გაკეთებს, ესე იგი რომ მე როგორც ანარქისტი ვაზროვნელი ვარ ხომის მომცველი მეტაფიზიკური სისტემის ანალიზისა, მის ღრმა მეტაფიზიკურობაზე მიუთითებს, რომელიც ფაქტობრივად ადამიანის ემანსიპაციის და თავისუფლების სახელით ყველაზე უკიდურეს ტოტალიტარულ თეორიას ქმნის და საბოლოო ჯამში ფაქტობრივად მისი ისიც როგორ პროგნოზი გამართა, რომ ეს შექმნის ყველაზე ტოტალიტარულ სახელმწიფოს და მისი ეს რაც შეიძლება და მოკლედ ვეთქვათ იქოს ვარლამ ჩერქეზიშვილის კონცეფციაზე. აი ეს ახლა თუ როგორ არის ახლა თანამედროვე სოციალურ ანარქიაში და ანარქიული ქალაქის კონცეფციაში, ეს მინდა მე მიურელ ბუქჩინის პოზიციიდან გავაანალიზოთ. მიურელ ბუქჩინის თვალსაზრისით აღორძინების ეპოქიდან აპატიეთ, მაგრამ ჩავიკითხავ ეს და უფრო სწრაფად დავამატოთ. აღორძინების ეპოქიდან მოყოლებული რევოლუციური აზროვნების განვითარება, რომელიმე მეცნიერული დარგის მაგალითის ქვეშ იმყოფებოდა, უფრო ხშირად კი რომელიმე ფილოსოფიური სკოლის გავლენის ქვეშ. ჩვენ დროში კი ჩვენ ხედავთ, თუ როგორ ინტეგრირდებიან ოდესღაც პროგრესული მეცნიერებანი ასევე საზოგადოებრივ ცხოვრებაში. ჩვენი მეცნიერების როგორც ადამიანის აზროვნებაზე და მათი არსებობაზე კონტროლის ინსტრუმენტად გამხილვა დაიწყო. მეცნიერებისადმი ამბობლობას თავისი საფუძველი აქვს. მეცნიერება თავისი კრიტიკული ფუნქცია აქვს. მიუხედავად ამისა, ერთ-ერთი დარგი, რომელიც შეიძლება ფილოსოფიისა და ტრადიციული მეცნიერების გამოთავისუფლებული ფუნქცია აღადგინოს, ეს არის ეკოლოგია. ფართო თვალსაზრისით გამიხედავ, ის ბუნების ცვლასობების პრობლემას განიხილავს. იმდენად რამდენადაც ბუნება ადამიანსაც მოიცავს, ეკოლოგია ბუნებისა და ადამიანის ჰარმონიის პრობლემასაც განიხილავს. საბოლოო ჯამში ასეთი ისეთი მაღალი დონის ფუნდება კრიტიკული მეცნიერება, რასაც ყველაზე რადიკალურმა მეცნიერულმა პოლიტიკური ეკონომიკის სისტემამ ვერ მიაღწია. იმდენად რამდენადაც სიტყვა ეხება ყოველის მოცემულ შემოქმედებით მეცნიერებას, ეკოლოგიის აღმოჩენას განაცხადებს, რაც უბრალოდ ვიყოვართ საზოგადოებრივი აზრების ანარქიულ სფეროებში. რადგანაც საბოლოო ჯამში შეუძლებელი ადამიანისა და ბუნებას შორის ცხოვრების მიწევა ის საზოგადოებრივ ცხოვრებას არ შექმნის, რომელიც ხანგრძლივი ძროის განმავლობაში ცხოვრებაში იქნება ბუნებრივი გარემოს. მეცნიერების საყოველთაო თაყვანისმის ეპოქაში ეკოლოგიური კრიტიკის სიმწვავე ამ მეცნიერების სპეციფიკურ ასპექტს წარმოადგენს, რომელიც პირდაპირ გამომდინარეობს მისი მოღვაწეობის სფეროს ხასიათიდან. ისაკეთები, რომლითაც ეკოლოგია დაკავებული, იმდენად ცხადია და პრინციპული, რომ მათ იგნორირება არ შეიძლება, რადგანაც საკითხი ადამიანის პლანეტის მომავალ არსებობას ეხება. შესაძლებელია, რომ ადამიანის მანიპულირება მოახდინო, როგორც ამას მასობრივი ინფორმაციის საშუალებით პრობლემები აქვს. ამ ბუნების ნაწილის მართვა შეძლო, როგორც ამის დემონსტრირება სიჯილეები აქვს. მაგრამ ეკოლოგია ნაკლად აჩვენებს, რომ ბუნებრივი სამყაროს ერთობლიობა ბუნება მის ყოველდღიურ გამოვლინებაში ეწინააღმდეგება ადამიანურ ცდელობას და აერთიანებს ამ პლანეტას. უზარმაზარი უდაბნოები ხმელთაშუა ზღვის ირგვლივ, რომელიც ოდესღაც ნაყოფიერი მიწები იყო, ადამიანის აცებული ბუნების ისტორიული კიცებულებას წარმოადგენს. ადამიანური პარაზიტიზმის ძველი მაგალითებს ყოველთვის ადგილობრივი და შეზღუდული ხასიათი ჰქონდა. ამჟამად იგი მთელი პლანეტის მასშტაბით მოქმედებს და ანგრევს ბუნების ორგანულ და არაორგანული სამყაროს ცვლასორებას. ეკოლოგიის კრიტიკული ფუნქცია საკითხავს, რით არის გამოწვეული ადამიანის დამანგრეველი პარაზიტთა გადაგვარება. რით არის გამოწვეული პარაზიტიზმის ეს ფორმა, რომელიც არამარტო ცვლასორებას უშიშხეს, არამედ ეჭვის ქვეშ აყენებს ადამიანის არსებობის საკითხს. ადამიანმა არამარტო ბუნებაში გაანადგურა ცვლასორება, არამედ სხვა ადამიანებთან მიმართებაშიც და თავისი საზოგადოების სტრუქტურაში. ასეთ წინ უკან ჯერ შეიძლება და გარემოს დაბინძურება სამრეწველო ბარონებისა და ბიუროკრატების მოხმედებისათვის გაგონილები და ამჟამად ამგვარი მორალიზატორი მშენებანი, რაც მაგალითად მარქსისტული ფილოსოფიისათვის იყო დამახასიათებელი,
გამოხასიათებელი საკითხის გამარტივებას ნიშნავს. ადამიანური საზოგადოება ტოტალურად მონაწილეობს ბუნების ექსპლუატაციაში. დღეს დღეობით საზოგადოება სოციალური ეკოლოგიის კრიზისს განიცდის. თანამედროვე საზოგადოება გიგანტური სამრეწველო ქალაქების სახელის და მაღალი ინდუსტრიული სოფლის მეურნეობის სახით არის ორგანიზებული. მას თავზე ასის ანალოგიური ბიუროკრატიული გაბედების სახელმწიფო აპარატი. ეს საზოგადოება ძლიერ აწუხებს ისეთი ლოგისტიკური პრობლემები, როგორც არის ტრანსპორტის, მოსახლეობის სიმჭიდრო, მომარაგების პრობლემები, ნედლეული პროდუქტები და საკვები, ინდუსტრიული ზონების პოლიტიკური ეკონომიკის ორგანიზაციის საკითხები და ასე შემდეგ. ურბანიზებული და ცენტრალიზებული საზოგადოების ეს ტიპი საფრთხეს წარმოადგენს ყველა ქვეყნისათვის. მაგრამ პრობლემა გაცილებით უფრო სიღრმისეულია, ვიდრე ის ერთი შეხედვით ჩანს. ეს წარმოადგენს, რომ ადამიანი დონეების ბაროზე უნდა ბატონობდეს, უშუალოდ გამომდინარეობს. უშუალოდ გამომდინარეობს ადამიანის ადამიანზე ბატონობის პრინციპი. მიგდონე პრინციპი და წარმოქმნილი ბატონობის პრინციპის პატრიარქალურ ოჯახმა ჩაუყარა საფუძველი. ანტიკურ სამყაროში წარმოქმნილი კლასიკური განხეთქილება, ხუმჩინი ვარაუდობს ამას, სეულისა და აზროვნებას შორის, მის საფუძველზე ფიზიკურ და გონებებს შორის ბატონობის სურვილი უწყობდა ხელს. მაგრამ როცა თემებს შორის არსებული ორგანული ურთიერთობანი საბაზო ურთიერთობები გადაეცევა, პლანეტა მხოლოდ ექსპლუატირებული ნედლეულის წყაროდ იქცა. ასეც მსუბან წარმოქმნილა ტენდენცია, ის ყველაზე უარეს ფორმაში განვითარება თანამედროვე კაპიტალიზმში გვაქვს. ბურჟუაზიულ საზოგადოებაში ჩადებული კონკურენციული ქულება არა მარტო ადამიანის მიმართ არის პირული, არამედ ბუნების მიმართაც. ამ საზოგადოებრივ ურთიერთობაში, ისევე როგორც ადამიანები იქცევიან საკონად, ასევე საკონად იქცევა ბუნების ნებისმიერი ნაწილი, რომელიც ნედლეულებს წყარო შეიძლება აქციო და გადაამუშავო. დაგაკი. ლიბერალები ამფითარებას ტერმინები დახსნერენ, როგორც ეკონომიკური და ინდუსტრიული საზოგადოება. ვიდოდა ახლა უთასწიფოთ აღარ შეკრულებს საზოგადოება, მაგრამ როგორც არ უნდა იყოს, ეს მოვლენები საფუძვლად ადამიანზე ბატონობა უდევს. ტერმინი მომხმარებლური საზოგადოება თანერთვის თანამედროვე ინდუსტრიული საზოგადოების აღწერას. ადამიანის მომხმარებლური იმპულსებით მასობრივი ინფორმაციის საშუალებით მანიპულირებენ. რათა ადამიანებმა საყოველთაო მომხმარებლური იმპულსები გაუგვიძონ სულიერ უსაფრთხო საქონელში, რომელიც სპეციალურად იზიარია დამზადებული, რომ გარკვეული დროის შემდეგ ცხობიდან აუცილებლად უნდა გამოვიდეს. საბაზო ურთიერთობები ადამიანური გონების განძარჩის, დედამიწის კაპიტალიზმის განძარცავს ეთანადება. ეკოლოგიის თვალსაზრისით, მაგრამ ხო, აი სამყაროთი შეგვი ფრაზას ماشي წერები გავიგე. აბატირებს სამყაროს, თანამედროვე ქალაქის ბუნებაზე სტრუქტურის ხალხობას გულისხმობს და არაორგანული სამყაროს ორგანულ სამყაროზე შედეგს მოასწავებს. ბეტონისა და მეტალის კინის მასების გიგანტური ქალაქური სარკოლები, რომლებიც ფერცოფიოში ინდუსტრიულ ზონებში არის ორგანიზებული, დედამიწის ეკოლოგიური დაბინძურების ცენტრებს წარმოადგენენ. თანამედროვე ეს რეგრესული გამარტივება თანამედროვე სოფლის მეურნეობაში და წარმოს მიმდინარეობს და არის ახეს. თანამედროვე ქალაქებში მოხმარების მასობრივი საქონლის მაგნიტურირებული ადამიანების გამოყოფა ეს საჭიროება. ეს თანამედროვე ინდუსტრიული სოფლის მეურნეობის გაფართოებას ნიშნავს და ამის გამო იქნება ადამიანის გამოყოფის ფაბრიკები, რომელიც მექანიზაციის ძალზე მაღალ ხარისხს უშვებს. არა ადამიანის მშრომისათვის შემცირებისათვის, არამედ წარმოების ეფექტებისა და კაპიტალის გაზრდისათვის. ბიოსფეროს ექსპლუატაციაში ჩასადეს. შესაბამისად, ჯდა იყოს ქალახური ბუნებას წარმოების შესაბამისი ველი შესაძლებლად, ხოლო ბუნებრივი განსხვავებანი ტოპოგრაფია შეძლებს და უმიხედვით უნდა გახდეს მიწიდან. სანერეულ ეკოსისტემის მოყვანა კაც რეგულირებას ეკუთვნება იმისათვის, რომ ქვების მრეწველობის მუშაობის გამიქს დაიმხრება ყველა სოფლის მეურნეობის სამუშაო მასობრივი მასშტაბით ხორციელდება. ამის გამო ხშირად ბუნებრივი ეკოლოგიის უკულო ეყოფა. მიწის უზარმაზარი მასივები გამოიყენება მხოლოდ ერთი სოფლის სამეურნეო კულტურის მოყვანებისათვის. მიწათმოქმედების ამგვარი რეფორმა არამარტო მექანიზაციისათვის არის ვაგებული, არამედ სენარეზის დაავადების დიდ რისკსაც შეიცავს. ეს უკანასკნელი ქიმიური საშუალებების დიდი რაოდენობის გამოყენებას მოიხმობს. იმისათვის, რომ მოსავლის სტაბილურების რეგულირება მოხდეს და ნიადაგის ექსპლუატაცია გაიზარდოს. მიწის უზარმაზარი მასივები უფრო და უფრო გამოიყენება სპეციალური საწარმოების ნებისათვის ან ნედლეულების ზონებად იქცევა. ეს პროცესი უფრო და უფრო უთანდება და დაგებოთ, რომ ამბობს აღწერისებრი ბიურე ხუჩინი, რომ დედამიწა აღარ აუშვებს ადამიანის არსებობას ადამიანურ სიცოცხლეს.